Ჩვენი სტუმარი გირჩის მიერ წარდგენილი კანდიდატი ზურა ჯაფარიძე იქნება. Მოკლედ გაგაცნობთ კანდიდატის ბიოგრაფიას. დაიბადა 1976 წელს, დაამთავრა თბილისის სამედიცინო ინსტიტუტის ზოგადი პროფილის ექიმის სპეციალობით, ასევე საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტის სახელმწიფო მმართველობის პროგრამა და ჯორჯ ვაშინგტონის უნივერსიტეტის ბიზნეს სკოლა. წლების განმავლობაში კითხულობდა ლექციებს სხვადასხვა უნივერსიტეტში. 2012 წელს გახდა პარლამენტის დეპუტატი ნაციონალური მოძრაობის, 2015 წელს დატოვა ნაციონალური მოძრაობა და ჩამოაყალიბა ახალი პოლიტიკური ცენტრი გირჩი. 2016 წელს გირჩი საპარლამენტო არჩევნებში პატა ბურჭულაძის პარტიას თან გიორგი ვაშაძის პარტიასთან და ახალ მემარჯვენეებთან ერთად ერთ ბლოკში გაერთიანდა, თუმცა არჩევნების წინ გირჩმა ბლოკი დატოვა. ზურა ჯაფარიძეა ჩვენი სტუმარი, როგორც გვაკითხეთ. ბატონო ზურა, მოგესალმებით. რა არის თქვენი აზრით ეს მთავარი უპირატესობა, რომელიც თქვენ გამოგარჩევთ დანარჩენ 24 კანდიდატ შორის? ჩემი აზრით გირჩის და ჩემი პირადად მთავარი უპირატესობა და განსხვავება ზოგადად არის ის, რომ გირჩი არის ერთადერთი არასისტემური მოთამაშე არსებულ პოლიტიკურ რეალობაში. ყველა სხვა პოლიტიკური მოთამაშეები, როგორც პარტიების სახით, ისე კანდიდატების სახით, არიან ადამიანები და პოლიტიკური ძალები, რომლებიც არიან ამ არსებული სისტემის ნაწილი, რომლებიც იკვებებიან ამ სისტემით და რომლებიც აპირებენ და გეგმავენ, რომ ამ სისტემის შიგნით რაღაცა მეტი ბენეფიტები მოიპოვონ და ამისთვის იბრძვიან. გირჩი არის ერთადერთი პოლიტიკური ძალა, რომელიც ამ სისტემის დაშლისთვის არის რეალურად შექმნილი და ეს მათ შორის ჩანს ჩვენ ქმედებებშიც, ჩვენს რიტორიკაშიც და ზოგადად ყველაფერში, რასაც გირჩი აკეთებს. აი, განსხვავება, მე მგონი, ძალიან ნათელია ნებისმიერ ადამიანს, თუ შეხედავს დღევანდელ პოლიტიკურ სპექტს, თავისი კანდიდატები და შემდეგ შეხედავს გირჩს, რას აკეთებდა გირჩი ბოლო ორი წელი და რას აკეთებდნენ ეს ხალხი და ეს პარტიები, ან დღეს რას აკეთებენ, თუნდაც კამპანიის თვალსაზრისით. და როგორ ფიქრობთ, ეს ამორჩეულისთვის რამდენად საკმარისი და მისაღები განსხვავება არის? არ ვიცი, ამას ალბათ კვირას ნახავთ არჩევნების დღეს, თუმცა მე მგონია, რომ თუ ამორჩევლები არიან ის ამორჩევლები, ანუ ამორჩევლების რაღაცა ნაწილი, რომელსაც ხიბლავს მომავალი პრეზიდენტი, რომელიც იქნება რაღაცა, ესეც როგორ საუბრობენ ხოლმე, რაღაცა ზეპარტიული ადამიანი, რომელიც დადგება მაღლა პარტიებზე, რომელიც იქნება შეასრულებს დამბალანსებლის როლს, იქნება რაღაცა წყნარი მშვიდი და რაღაცა კრიზისების დროს განმუხტავს სიტუაციას და მსგავსი რაღაცები, თუ აინტერესებს ამორჩეველს, არ მგონია, რომ ეს ამორჩეველი იყოს გირჩის ამორჩეველი. გირჩის ამორჩეველი არ იქნებით ასეთი, როგორიც ახლა ჩამოვა? მე არ ვიქნები ასე. აბა, როგორი იქნებით, ბატონო? ხო, აი, ეხლა ვიტყვი, მე მგონი, რომ გირჩის ამორჩეველი არის ამორჩეველი, რომელსაც ყელში აქვს ამოსული არსებული რეალობა, როგორც პოლიტიკური, ისე სოციალური, ეკონომიკური, ზოგადად ქვეყანაში რაც ხდება, ყელში აქვს ამოსული ის ფარისევლობა, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, და უნდა ამ რაღაცების დაანგრევა. ანუ გირჩის ამორჩეველი არის ამორჩეველი, რომელიც ელოდება ისეთ პრეზიდენტს, რომელიც იქნება მებრძოლი პრეზიდენტი, რომელიც აურდაურებს ეს რაღაცებს, ნერვებს მოუშლის ბევრ რაღაცებს, დააშლის და რაღაცებს. რა ვიცი, აი, ნებისმიერ ხელისუფლების შტოს, მთავრობას, საკანონმდებლოს, ანუ პარლამენტს და აი, სხვადასხვა ინსტიტუტებს მათ შორის, რომელიც ამ ქვეყანაში არსებობს, რომლებიც გაჟღენთილი არის ფარისევლობით, ტყუილები და ასე შემდეგ, ყველა და საბოლოო ჯამში მათ შორის გამოავლენს და დაანახებს ადამიანებს ბევრ სიმართლეს, რომელიც დღეს არის დამალული და იქნება დაკავებული ბრძოლით, ანუ იომებს, იჩხუბებს, გააფუჭებს რაღაცებს, რომ დაშალოს სისტემა, რომელიც არსებობს და იმის ადგილას რაღაცა ახალი შეიქმნას. აი, ესეთი ამორჩეველი არის გირჩის ამორჩეველი, ვინც არის. ახლა თქვენი პროგრამის მთავარი პრიორიტეტები რომ გაგვაცნოთ, რას პირდებით პოტენციურ ამორჩეველს? ნუ, პრეზიდენტის უფლებამოსილების შეზღუდულია, ყველა ვიცის და ამაზე ყველა საუბრობს. ამ შეზღუდული უფლებამოსილების ფარგლებში რაღაცები, რაც აქვს დატოვებული, ჩემი აზრით მაინც არის მნიშვნელოვანი საკითხები. მათ შორის ერთ-ერთი არის მაგათად ვეტოს უფლება და ჩემი დაპირება არის ის, რომ ვეტოს დავადებ ნებისმიერ კანონს, რომელიც იქნება ადამიანის თავისუფლების შეზღუდვისკენ მიმართული და მე პირადად წავალ პარლამენტში, არ გავაგზავნო ჩემს წარმომადგენელს და მე პირადად დავიცავ 150 პარლამენტის წინაშე ამ ვეტოს. მიუხედავად იმისა, რომ პარლამენტში გასაგები არ არის საკონსტიტუციო უმრავლესობა ქართული ოცნების სახით, საღეზის წინააღმდეგ ბრძოლა ის შემთხვევაში მაინც არის ხომ რთული და მე წინა პარლამენტში შევიდა გამოსწრება, შემიძლია თქვა, რომ მქონია შემთხვევები, როდესაც საღი აზრით გამიჩერებია მავნებლური კანონები. ეს ანიშნავს, რომ ყველა მავნებლურ კანონს გავაჩერებ სამწუხაროდ, მაგრამ ვიომებ მინიმუმ და ვიჩხუბებ და მინიმუმ დავანახებ მოქალაქეებს, რომ სუდს აკეთებენ. მეორე არის შეწყალების უფლება და ჩემი დაპირება არის, რომ მე შევიწყალებ ნებისმიერ ადამიანს, რომელიც იხდის საპატიო სასჯელს, ან შეზღუდული აქვს სახელმწიფოსკენ და რაიმე უფლებები ისეთი ქმედებებისთვის, რომელიც ჩემი აზრით არ არის დანაშაული და ესეთი არის ყველა ქმედება, რომელიც არავის სხვა ადამიანისთვის ზიანის მიყენება
შეიძლება არ ყოფილა, ანუ მაგათად ესეთი შეიძლება იყოს ნარკოპოლიტიკასთან მიმართებაში უამრავი ადამიანი, რომელსაც ან უფლებები აქვს შეზღუდული და ყოველკვირა დაარბენილებენ, მაგათად პრობაციის სამსახურში ხელი მოაწეროს, ან რაღაც უფლებებიო ჩამორთმეული აქვს, ან შეიძლება მათ შორის საპატრიკო საზრესაც იხდიდეს და ყველა ესეთ ადამიანებს. ბატონო ზურა, იქნებიან თუ არა შესაწყალებელთა სიაში ყოფილი ძალოვანი უწყებების ყოფილი მინისტრები? მე არ შევიწყალებ არავის და ეს მაგ საჯაროდ ნათქვამი, ვისაც დამტკიცებული აქვს, რომ მას რაღაცა ძალადობრივი დანაშაული აქვს ჩადენილი და ამაში მნიშვნელობა არ აქვს, ის ყოფილი მაღალი ჩინოსანია თუ ზოგადად ჩვეულებრივი ადამიანი. არავის არ შევიწყალებ, ძალადობა ჩემთვის არის პრინციპულად მიუღებელი, ჩემთვის და გირჩისთვის, და სამაცად ესეთ ადამიანებს არ შევიწყალებ. რაც შეეხება კონკრეტულ ყოფილი წინა ხელისუფლების მაღალ ჩინოსებს, თუ გულისხმობ, იქ არის რაღაცა საქმეები, რომელიც ჩემი აზრით სასახად პოლიტიკური მოტივით იყო ინიცირებული, რაღაც საქმეები, რომელსაც მე თვალყური არ მიდევნებია, მათ შორის რაღაცა აქვს მიჯილი, ამ საქმეებს ჭირდება გავლა, თუ ნახავ ეს წესებულები რეალურია და მაგალითად დანაშაული აქვს ჩადენილი, მათ შორის ძალადობრივი, არავის არ შევიწყალებ. თქვენს პროგრამაში სოციალურ-ეკონომიკური პრობლემების მოგვარებაზე არ არის აქცენტი გაკეთებული, გასხოვებით სხვა კანდიდატებისაგან, რომლებიც სწორედ ამაზე აკეთებენ აქცენტს, მიუხედავად იმისა, რომ ეს მომავალი პრეზიდენტის უფლებამოსილებას და ფუნქციებში არ შედის. რატომ? ხო, ეს არის პირდაპირი კომპეტენცია, ამიტომ მე დაპირებებში მსგავსი რამე არ მიწერე, მაგრამ მე როდესაც ვიძახი, რომ ვეტოს დავადებ მაგალითად თავისუფლების შეზღუდა ყველა კანონს, საბოლოო ჯამში თავისუფლების შეზღუდავი ნებისმიერი კანონი ამ ქვეყანაში ნიშნავს ადამიანების უფრობეთ გაღარიბებას. საბოლოო ჯამში ოდესმე ამ ქვეყანაში ადამიანების დიდი ნაწილი გაიაზრებს იმას, რომ ადამიანების კეთილდღეობა, მათ შორის ქვეყნის გამდიდრება, ანუ მოქალაქეების გამდიდრება, ცხოვრების მაღალი სტანდარტის მსგავსი რაღაცები პირდაპირ კორელაციაში არის თავისუფლების ხარისთან, რაც მეტი არის საზოგადოების თავისუფლება, ადამიანების თავისუფლება საზოგადოებაში, მით მეტად ესეი საზოგადოება პროგრესისკენ. ამიტომ მე შეიძლება არსად არ მიწერე, რაღაცა პენსიას გავზდი და სოციალურ დახმარებას გავზდი და ეკონომიკას გავაუმჯობესებ, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩემი მოქმედები ცხადია მიმართული იქნება მეტი თავისუფლებისკენ, რაც მათ შორის ნიშნავს იმას, რომ ეს იქნება მიმართული ისეთი პოლიტიკის ლობირებისკენ და პირიქით ისეთი პოლიტიკის დაბლოკვისკენ, რომლებიც საბოლოო ჯამში ხელში, ანუ ერთ შემთხვევაში ხელ შეუწყობს მეტ კეთილდღეობას და მეორე შემთხვევაში პირიქით ხელ შეუწყობს იმას, რომ ვიღაცამ კეთილდღეობის ზრდა არ შეაჩეროს და არ დაამოხოს. პროგრამაში ასევე წერთ, რომ პრეზიდენტის სახელით საკონსტიტუციო სასამართლოში გაასაჩივრებთ ასევე თავისუფლების შემზღუდავ კანონებს, რაზეც ახლაც საუბრობდით. აი წინასწარ რა თვლით, რომ რომელიმე ასეთი მოქმედი კანონი უზღუდავს მოქალაქეს თავისუფლებას? ანუ წინასწარ რამდენიმე ასეთი კანონი შერჩეული გაქვთ, რომლებსაც შემდეგ საკუთარ? არა, ესეთი შერჩეული არ გაქვთ, თუმცა ჩვენ ქონია შემთხვევები, როდესაც ჩვენთან მოსულა მოქალაქეები და ესეთი შემთხვევა რამდენჯერმე ქონდა მათ მომართავთ ხოვნით რაღაც კონკრეტულ საკითხებთან მიმართებაში, რომელსაც მე ხლა ვერ გავიხსენებ, როდესაც ჩვენ გვიმსჯელია შეიძლება თუ რამ თემის საკონსტიტუციო სასამართლოში აღება და იმის გამო რომ ისინი ვერ ხვდებოდნენ მეორე თავის ქვეშ, ანუ ისინი ვერ ხვდებოდნენ ადამიანის უფლებების შეზღუდვის ნაწილში, ამის გამო მათი წაღება ამ ადამიანებს შეუძლებელი იყო საკონსტიტუციო სასამართლოში და ესეთი საკითხები შეიძლება წაიღოს ხოლმე რომელიღაც ინსტიტუტმა, ანუ მაგალითად პრეზიდენტმა. შესაბამისად აქ საუბარია, რომ შესაძლოა იქნება ესეთი შემთხვევები, ანუ მომართავენ მოქალაქეები, რომელსაც ეკნება ესეთი შემთხვევა და თვითონ ისინი ვერ წავალენ საკონსტიტუციოში, მე წავალ იმას წავიღებ ესეთ საკითხს როგორც პრეზიდენტის ინსტიტუტი. თქვენ პოლიტიკური ბიოგრაფია დაიწყეთ 2012 წელს ნაციონალური მოძრაობიდან, 3 წელი გაატარეთ ამ პარტიაში და შემდეგ 2015 წელს თქვენი გზები გაიყო. მაშინ თქვით, რომ იყავით იმედგაცრუებული და სხვადასხვა საკითხზე გქონდა თუთახმობა, თუმცა მაშინვე თქვით, რომ შიდა დეტალებს არ გასაჯაროვდით, მაგრამ აქვე დასინეთ, რომ მიიღეთ ძალიან დიდი პოლიტიკური გამოცდილება. აი დღეს თქვენთვის, როგორც პრეზიდენტობის კანდიდატის იმიჯისთვის, ნაციონალურ მოძრაობაში გაატარებული ის 3 წელი არის დამაზიანებელი თუ პირიქით? ამას ჭირდება ალბათ სოციოლოგიური კვლევა, რომელიც ჯამში დაითვლის, საბოლოო ჯამში ელექტორალ თვალსაზრისით შემთხვევის მომგებიანია არის თუ არ არის, თუმცა გულწრფელი რომ იყო, ნაკლებად მაღელვებს გავსი რაღაცები, ანუ ზოგადად გირჩს და მე ნაკლებად გაღელვებს რაღაცები ელექტორალად მომგებიანი არის თუ წამგებიანი არის. ჩემი აზრით ნებისმიერი გამოცდილება, რომელიც მე მივიღე, როგორც პოზიტიური, ისე ნეგატიური, მათ შორის ნაციონალურ მოძრაობაში ყოფნის პერიოდი იქნება ეს თუ იგივე შეცდომა, რომელიც თქვენ ახსენეთ, პატა ბუჭლოძესთან რაღაცა ბლოკში გაერთიანება, რომელიც სასახა შეცდომა იყო, ნებისმიერი გამოცდილება არის ესეთი გამოცდილება, რომელზეც ჩვენ ვსწავლობთ, ანუ ჩვენ საბოლოო ჯამში გირჩი გჯერა იმის, რომ ადამიანები ვართ რაციონალური არსებები, ჩვენ არ ვართ ანგელოზები, ჩვენ უშევთ შეცდომებს, თავარი არის ამ შეცდომებზე ვისწავლოთ და ეგეთი ხალხებად მათ შორის შეცდომის აღერებისაც არ გვეშინა. ამიტომ მე რომ მკითხოთ ახლა რაღაცა ვნანო ნობ თუ არა ჩემი ცხოვრების რომელიღაც ეტაპზე რაღაც ნაბიჯების გადაგმას, არა, არ ნანობ. ჩემი აზრით მაშინაც სწორი გადაწყვეტება მივიღე, როცა იქ მივედი, მე რაღაცები ვისწავლე, რომელიც მე გამომადგა. საბოლოო ჯამში ჩემთვის არის ყველაფერი პოზიტიური გამოცდება ნებისმიერ შემთხვევაში, იმიტომ რომ ამ გამოცდებაზე ეს რომ არა, ეს გამოცდება დღეს გიჩი არის ასევე და გიჩი დღეს არის ჩემთვის ალბათ ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე ძვირფასი რაღაცა, რაც არის ჩემ ცხოვრებაში. კარგით, დრო გვეწურება, ამიტომ ბოლო ერთი წუთი უნდა მოგცეთ იმისათვის, რომ მიმართოთ ამ მოქცევალს. რავი, სამეცოს გამოყენო მიმართო იმ ადამიანებს, რომლებიც არიან დღეს გირჩის ხარდამჭერები. კვირას იქნება არჩევნები, რომელიც არის გირჩისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. პირველი არჩევნები, რომელშიც ვიღებ ჩვენ მონაწილეობას და პირველად გვაქვს შანსი, რომ გავზომოთ ჯამში რამდენი ადამიანი ვართ ჩვენ, ან რამდენი ვართ ის ადამიანი, ვინც
ვისაც ჯერა თავისუფლების იდეის და ვინც ზადავთ თავისუფლების იდეისთვის იბრძოლოთ. ჩვენ ორი წელი დავხარჯეთ გირჩსი მე და ჩემო მეგობრებმა იმისათვის, რომ თავისუფლების იდეისთვის რაღაცა ხორცი შეგვეს ხა ამ ქვეყანაში და გვესმის, რომ ბევრი მხარდამჭერი იყოს უკვე მოპოვებული, მაგრამ მართლა გულწრფელად გვაინტერესებს რამდენი ვართ. გვაინტერესებს ეს ერთი, იმიტომ რომ გვინდა ვიცოდეთ, ასაც ვაკეთებ, სწორად ვაკეთებ თუ არა, ხო არა გვაქვს რაღაცები შესაძლებელი და იქნებ სხვანაირად უნდა ვლაპარაკობდეთ, ან სხვა რაღაცებს უნდა ვაკეთებდეთ და მეორე გვინდა, რომ ამარჩენების შემდეგ ვიცოდეთ რამდენი ადამიანის სახელით ლაპარაკობთ და არ ლაპარაკობთ მხოლოდ საკუთარი სახელით და გირჩის რაღაცა მხარდამჭერების წევრების სახელით. გვინდა ვიცოდეთ კონკრეტულად რამდენი ადამიანი ამ ქვეყანაში, ვინც გაიაზრა, რამდენად მნიშვნელოვანია თავისუფლება, რომ თავისუფლების იდეაზე უფრო მნიშვნელოვანი. ზოგადად სამყაროში არაფერი არ არსებობს და გვინდა ვიცოდეთ სწორედ ამ რაოდენობას, რა რაოდენობის ადამიანებთან ერთად ვავრცელებთ, ვაგრძელებთ შემდეგ ბრძოლას. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა. გირჩის მიერ წარდგენილი პრეზიდენტობის კანდიდატი ზურა ჯაფარიძე პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.